Europul საქართველოში structurile ცვლილებები arătat partii ერთ-ერთი ლიდერი დავით ბაქრაძე ადასტურებს, როგორც ბაქრაძე ამბობს, საკადრო გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით საზოგადოების ინფორმაცია კვირის ბოლომდე მიეწოდება. Პარტიის თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ პარტიის შიგნით მიმდინარე პროცესები არ ცვლის საერთო ოპოზიციურ გადაწყვეტილებას პარლამენტს ბოიკოტი გამოუცხადონ. Europul საქართველოში დაწყებული ცვლილებები სხვა პოლიტიკურ პარტიებში შეაფასეს. Politicul partiei, si se rogor nebismier social organism, udviva cirdeva ganahleba, da dres sa zogado ebizgansko bari, salian kapiorom, aram holod europului sakartvelosgan, arabe teli opozițiului spectrisgan, sa zogado eba elodeba siahlebs, elodeba ahalhedvas da ganahlebas. A kedan gamom dinare europul sakartvelosic bidis dželoba, turatipi structurul ulicilebe, bi unamohtes partia și darogori unai kosao malogegmebi, es dželoba. Cerjerobit vim dinareobs, amitom e dres ver dagidasturebt veranair gadaqvetilebas personaluri an sakadro gadaqvetilebebis shesakheb. Შევჯერდებით და მაშინვე გაგაგებია. Რა ისიც ჭირდებათ? Სტრუქტურული ცვლილებები რისთვის ჭირდებათ? ბატონ დავით. Ხომ არ იცით რა ხდება ამ პარტიაში? Მე მგონი ეგ პარტია გაუქმდა არჩევნების შემდეგ. Რა ინფორმაცია გაქვს? Ესე ვიცი მე, რომ გაუქმდა არჩევნების შემდეგ. Ანუ ლიდერებმა დატოვეს თუ რა? აი ზოგადად გაუქმდა ადამიანებს მობეზდათ პოლიტიკის კეთება და ნელ-ნელა მიდიან. Მე ესე ვიცი, რომ ოცდები მარ ესე ვიცი. Რამდენად სანდოა თქვენ? Არ ვიცი, მაგას დრო გამოვაჩინე. Și da partidului informația ca? Ara care da n-ați șansă, mi-a zis. Tu da, bine. Cu erotis n-a hăt partidul lidere pe Polus? Polus partidul lidere pe televizor și n-a hăt lanț gaudene. Cuen sfa politicul partii ebis și da organizații lui Sakit Hudan da Kavshire bit Harvard da interese bulnies, mati și da politicul Sakit Hia, mitam, cuen guapus alian pe uri Sakme, mistuis rom, იმ გამოწვევების ფარგლებში რაც დღეს ჩვენ სახელმწიფოს და საზოგადოებას აქვს, ამ მიმართულებით ვიმუშაობთ. Არ ფიქრობ, რომ საზოგადოებისთვის იყოს ძალიან საინტერესო ევროპულ საქართველოში მიმდინარე როტაციის პროცესი. Ამ პარტიას რა რეიტინგიც გააჩნია საზოგადოებაში, რაღაც ზღვარს გასული, ზუსტად ასეთივე ინტერესით მოეკიდება საზოგადოება ამ პარტიაში მიმდინარე როტაციის პროცესს. Acția șinagan sacmeta sa ministru stan adgilze sa mokalako organizație bizarro madgen lebi șeik ribrenisenip pandemis gamo dacesebul regulație psa protesteve. Uzgebastan șekrebili activiste bist kmit mat twis miuhebelia mokalake bist dajarimeba imis gamo rom ghia sirse și ari ene ben pirbades. Rogorc acții smonațile bi ganmart avem dacesebuli șezgutu bi are constituțiuria da atschadebe rom administrațiul samartal darguevata codexi sormocta meore muhli. A ritualis ține psagaros și pirbatis darebas. Odată când ai vrut să gândești acum de sâmbătă, rusa patrulă poliția, rom, administrațiul s-a martat dar găvata codexis. Ormuz da meore muhli, ari toalistine, sajaro sirceși, pirbati stare bas, a câte angau mutinere, mat mier dați erli, cuvela jari mari, sucanonu, dați armu adgen sisle s-a martat la brudana și au trodis as patrule gamodis da, canoni arazle suple bas, sajaro sirceși, pirbati gamu câine bas, antaka ușurăb de mukala că, da jari muz, da jari meps, esaris suple ba mosle bis borotat gamu câine ba. Va proteste, tibas rom, ქალაქებს აჯარიმებენ პირბადის გამოუყენებლობის გამო ღია სივრცეში, თორსა კანონში უწერიათ რომ არის შეზღუდვა მხოლოდ დახურულ სივრცეზე. Და ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ადმინისტრაციული ჯარიმა იწერება, ვინც არ იცის ვერასაჩივრებს და მოვითხოვთ უბრალოდ რომ თუ კანონია, იკანონოს ქვეყანაში კანონმა და უკანონო დააჯარიმებენ მოქალაქეებს. Საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაწილეობით საერთაშორისო საპოლიციო თანამშრომლობის ფარგლებში იტალიაში დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები, საქართველოს მოქალაქეები დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ დაკავებულები იტალიაში ბინებს ძარცვავდნენ მოპოვებულ ნივთებს შემდგომი რეალიზაციის მიზნით. კონკრეტულ ადგილებზე აბარებდნენ მიღებული თანხით კი იტალიაში ლეგალური ბიზნეს საქმიანობის წამოწყებას ცდილობდნენ. Საქართველოს მოქალაქეებისაგან შემდგარი ორგანიზებულ დანაშაულებრივი დაჯგუფება ახდენდა ძირითადად საკუთრების წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულებებს. გამოძიებას ართულებდა ის გარემოება, რომ დანაშაულებრივი დაჯგუფების წევრები, საქართველოს მოქალაქეები, ხშირ შემთხვევაში იყენებდნენ გაყალბებულ საიდენტიფიკაციო მონაცემებს, თუმცა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის მიერ მოხდა ყველა მათგანის იდენტიფიცირება და დღეის მდგომარეობით ისინი დაკავებულნი არიან. Საერთაშორისო საპოლიციო თანამშრომლობა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის წარმოადგენს ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას.
და აღნიშნული მიზნით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტი აგრძელებს ინტენსიურ თანამშრომლობას პარტნიორ სახელმწიფოებთან. Საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით იმართება მოლაპარაკებები ევროკავშირის მხარესთან მომავალი 7 წლის განმავლობაში ფინანსური დახმარების ჩარჩოსთან დაკავშირებით. დღეს გახსნითი შეხვედრა გაიმართა, რომელსაც საქართველოს მხრიდან ხელმძღვანელობდა საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე ვახტანგ მახარობლიშვილი, ხოლო ევროკავშირის მხრიდან საქართველოში ევროკავშირის დელეგაციის ხელმძღვანელი ელჩი კარლ ჰარცერი. Დღის განმავლობაში ჩვენ გვექნება თემატური დისკუსიები ისეთ მიმართულებებში, როგორიც არის ეკონომიკა და ვაჭრობა, კანონის უზენაესობა და დემოკრატია. ამ კონსულტაციებში, აღნიშნულ კონსულტაციებში პრაქტიკულად ყველა სამინისტრო და უწყება მონაწილეობს. ფიქრობ, რომ აღსად მნიშვნელოვანი დისკუსიები გველოდება წინ. Ვისაც ბავშვის საკლასო ოთახში ყოფნა არ სურს, შეუძლია ონლაინ სწავლებაზე დღეიდან დარეგისტრირდეს. Ყოველ ოთხშაბათს მშობლებს საშუალება ექნებათ დაარეგისტრირონ მოსწავლე განათლების სამინისტროს ვებგვერდის მისამართზე ონლაინ წერტილი emis.gy. გარდა ამისა, მათ განცხადებით უნდა მიმართონ სკოლის ადმინისტრაციას. შეგახსენებთ, საკლასო ოთახებში სწავლა 15 თებერვლიდან აღდგება. Დღეიდან დისტანციურ სწავლების მსურველთა რეგისტრაცია გახსნილია 3 დიდ ქალაქში, თბილისში, ქუთაისში და რუსთავში. მშობლის სურვილის შემთხვევაში შეუძლია დაარეგისტრირო შვილი ონლაინ emis.gy-ზე. ასევე მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ დისტანციურ სწავლებაზე რეგისტრაცია გახსნილია სხვა ქალაქებისთვის და ეს პროცესი ყოველ ოთხშაბათს იქნება და შესაძლებლობა ექნება მშობლს ყოველ ოთხშაბათს დაარეგისტრიროს შვილი ან უარი თქვას რეგისტრაციაზე და გააგრძელოს მოსწავლემ საკლასო ოთახში სასწავლო პროცესი. Შრომის ინსპექტორების სამსახური დააკვირდება, რამდენად დაიცავენ სკოლებში პანდემიის პირობებში არსებულ წესებს. სასწავლებლებს აქვთ გარკვეული ვალდებულებები და რეგულაციები, მათ შორის თანამშრომელთა ხშირი ტესტირება. აღსანიშნავია, რომ მე-5-დან მე-12 კლასის ჩათვლით მოსწავლეები ვალდებულები იქნებიან ატარონ პირბადე. Სკოლებში მართ განსაზრულია ვალდებულება თანამშრომელთა ტესტირების, სავალდებულო ტესტირების და ის ფაქტობრივად სკოლების აბსოლუტურ უმრავლესობამ უკვე დააკმაყოფილა, რომელიც დღეს ფუნქციონირებს. შრომის ინსპექცია მუდმივ კოორდინაციაზე მონიტორინგს იქნება და დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში ბუნებრივია, რომ შესაბამისი რეაგირებაც იქნება განხორციელებული. გვაქვს მოლოდინი, რომ ცვლილებები აისახება მინისტრის წონებაში, სადაც უკვე მე-5 კლასიდან იქნება სავალდებულოდ მოთხოვნა პირბადის დარების და გამოყენების. Ბოლო 24 საათში საქართველოში კორონავირუსი კიდევ 544 ადამიანს დაუდასტურდა, 469 კი გამოჯანმრთელდა. ამის შესახებ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული ოპერაციული შტაბის უფროსის მოადგილემ ბერდია სიჭინავა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით 18254 კვლევა ჩატარდა, მათ შორის 11615 კვლევა ანტიგენის ტესტითა და 6629 PCR ტესტით. Ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის 263601 შემთხვევა დადასტურებული, მათ შორის გამოჯამრთელდა 255385, გარდაიცვალა 3311 პაციენტი. ინტენსიური ტესტირების ფარგლებში გასულ 24 საათში ქვეყანაში ჩატარდა 18254 კვლევა ვირუსზე. მათ შორის 11615 კვლევა ჩატარებულია ანტიგენის ტესტით, ხოლო 6629 კვლევა PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყანაში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 544 ახალი შემთხვევა. ქვეყანაში პანდემიის გავრცელებიდან დღემდე კი გამოვლენილი შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 263601. რაც შეეხება დადებითობის მაჩვენებელს, 9 თებერვლის მდგომარეობით დადებითობის დღიური მაჩვენებელი შეადგენს 2.98%. ბოლო 14 დღის მანძილზე 3.74%, ხოლო 7 დღის მანძილზე 3.41%. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 469 პირი, ხოლო ჯამში გამოჯანმრთელებულთა საერთო რაოდენობა გაზრდილია 255385-მდე. სამწუხაროდ, ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 5 ახალი შემთხვევა. Pandemiis gavrtselebidan dghemde ki virus jamshi 3311 piri emsqvebula.
დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ვირუსით ინფიცირების 544 ახალი შემთხვევიდან თბილისში დაფიქსირებულია 226 შემთხვევა, აჭარაში 29, იმერეთში 78, ქვემო ქართლში 23, შიდა ქართლში 43, გურიაში 26, სამეგრელო ზემოსვანეთში 47, კახეთში 28, ცხეთამთიანეთში 6, სამცხე-ჯავახეთში 13, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემოსვანეთში 5 ახალი შემთხვევა. Am etapze cu canașii mimdinare active urși în hovaris, odhietas roas samotstat hramit. Pirebistuis romlebic oriotas oțisli sarcevnu period, ci sau gnu sarcevnu comisii s eurebii unen oras larian compensația smirebet. Agnișul informația și musavlebi samsahuri apțeleps. Uțrebis snobit, aseve gaizarda impirtatre, visați agnișului compensații smireba șezleba. Am să acumulăm lepșeva așa neutrum, oraslariani compensații izgătse mizniznit, și măsăule bismam să xurși grăzel de băgănat xade bismargena. Acoi gminda gătșnu neutrum, dar gândele băși șe solițiule bismtan ahmat, turiet asoțels, pieri dacirave bolii gorogorts, sau gnu sărcevno comisii izceuri, tam periodis mihedit. Centralul sărcevno comisii izgan, upixel de băhelpas izmigeba, ezgare moieba agarițos compensații izmigebi șe zgudvas. Și să vă amintesc că aset pierdere compensației izgătse mizniznit, tam kirave bolii șe uzliat Arat că nu gândeșcăti arabiană sosdauri teberuisa. Ocupirebul teritoriul de șecnili vitareba da adamiani suplebebi suheși dar vorbis pactebi ciandacuis ministris muadgilem Eurosapcios delegația stangani hila. Pharebma imșcele sangareși șesaheb romeliți ocupirebul teritoriul de adamiani suplebebi sada. Humanitarului cutrit hoveldrurum zime realoba sa sahavs. Agnișnarom pandemis pirobepsim nișnolovania mokalakeps condit stoma sahamci po programeptan. Europis sapcios politicuri directoris muadgilem tadepita ciapa să am crim taurobis mier gata rebuligonis ziebebi. Visaubet, izolabit gata adgilebul birtam tgomareo bazero gurtz kwegnis parlebshi aseve okupirebul teritoriebze jandebis aministros tsalisxveba sakmaud intensiuri iqo akamdets da gansakutrebit covidis pandemiis pirobebshi imistvis rom okupirebul teritoriebze mtskhovreba sakartvelos mokhalakhebs khonedat tsdoma sasitsotsxo mnishvelobis testirebaze aseve im sashvalebebze rats iknebodda matvis infektsiisgan tavis datsvis sashvaleba aseve ratkmaunda rutinul adminimareobs is programebi, rasats gaeros khelshetsqobit da dialogis mekhanizmis sashvalebit jandatsa ministro akhortsielebs shesabamis uzqobebtan ert. Საქართველოს პროკურატურა მოუწოდებს მოქალაქეებს იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს პროკურატურის სახელით მსგავსი ან სხვა სახის უკანონო შეთავაზებას მათ მიმართაც ჰქონდა ადგილი მიმართონ საქართველოს გენერალურ პროკურატურის გენერალურ ინსპექციას, რაზეც მოხდება მყისიერი სამართლებრივი რეაგირება. როგორც უწყებაში ამბობენ, მათი კონფიდენციალურობა დაცული იქნება. Გამოძიებით დადგინა, რომ 2019 წლის ივნისში თჭო დაზარებულს დახვიდა, რომ დისკოს და შეეძლო სისხლის სამართლის საქმეებზე სხვადასხვა კომპანიებისა და პირებისათვის სასამართლო გადაწყვეტილებით ჩამორთმეული და ვითომდა პროკურატურის ბალანსი არსებული უძრავი ქონებების და ავტომანქანის მისთვის გადაცემას, რის სანაცვლოდაც დაეუფლა დაზარალებულის 5500 ამერიკულ დოლარს. დაკავებულს ბრალდება წარედგინა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მესამე ნაწილის ბექვე პუნქტით, რაც საშიშელი სახე დაზომას 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.